დესა ცოცხლ ბიტს მერევე ჩვევი საუნდს მუსიკას გზნობ როგორ ჯეიმს ბრაუნ ნოკაუტით ვამთავრებ ყველა რაუნდს თუ ჩემი დემოებით გაფესრებ თავს მე ჩემს გარდა რამდენია მოუსმინე სხვას მე დაუკვირდი რას ვწერ არ ვარ განგსტერ მარა ყველა ძასბენგ კოკლიანი პროდაქშენ არაფერს არ ვინახავ ყველა ვეში გაქშენ ვაფშე და ჩემებურად ვაფრე ნამდემ ბოღმას ნუ ინახავ გულში თორემ შეიძლება გასკდე ცოტა ლაპარაკი ბევრი საქმე დაიკიდე ლაწირაკებთან გათმე ცხოვრება ეტაპება დაყავი ეს არ გეგონოს ხატავი და აღარ გინდა შეშვიან ფათმებს მე ვამტკიცებ რომ ადამიანები ერთმანეთს მოსპობენ მე ვამტკიცებ ან ერთმანეთს დაერევით და გავცხოთ აღ მეტი მოგწონს ნაკი. ღმერთს არ შეუძლია მოსხოს კაცობრიობა. ადამიანმა აღმოაჩინა ღმერთი და იმ დღიდან ღმერთი გახდა ღმერთი. იმ დღიდან არსებობს იგი კაცობრიობის შეგნებაში. იმ დღიდან განიცდა იგი ადამიანში და რომ მოსხოს ახლა კაცობრიობა, თავადაც შეწყვეტს სასწაულს. კი, მაგრამ ხომ მოსპო ერთხელ ღმერთმა კაცობრიობა? როდის? აბა, წარღუნა რაღაც. წარღუნა ფლეფი. წარღუნა მაშინ იქნებოდა გამკითხვის დღე, ნოეც რომ ზედ მიაყოლებინა, მაგრამ ნოეც ნოე არ დარდებდა. ამით მარიცხენა გადაარჩინა.